ფსალმუნი 51. გუნდის ლოტბარს. დავითის ფსალმუნი. რაჟამს მივიდა მასთან ნათან წინასწარმეტყველი, მას შემდეგ, როცა ბერშებასთან შევიდა. შემიწყალე ღმერთო, შენი წყალობისამებრ წაშალე ჩემი დანაშაული. მრავლად განმბანე ჩემი ბრალისაგან და ჩემი ცოდვისაგან განმწმინდე. რადგან ვიცი ჩემი დანაშაული და ჩემი ცოდვა მუდამ თვალწინ მიდგას. შენ, მხოლოდ შენ შეგცოდე და ბოროტება ჩავიდინე შენს თვალში. ამიტომ მართალი ხარ შენ სიტყვებში და სწორი შენ სამართალში. აჰა, უკანონოდ ჩავისახე და ცოდვით დაორსულდა ჩემზე დედა ჩემი. აჰა, შენ შეიყვარე ჭეშმარიტება გულით და გამაგებინე სიბრძნე ფარული. მასხურე უსუპი და განვიწმიდები, განბანე და თოვლზე მეტად გავსპეტაკდები. მომასმენინელ ხინი და მხიარულება, გაახარე ჩემი ძვლები შენ რომ დათრგუნე. სახე არიდე ჩემს შეცდომებს და ყველა ჩემი ბრალი წაშალე. სუფთა გული შეხქმენი ჩემში ღმერთო და წრფელი სული განაახლე ჩემს სხეულში. ნუ უკუმაგდებ შენგან და ნუ წამართმევ შენი სიწმიდის სულს. დამიბრუნე სიხარული შენი ხსნით და დიდებული სულით გამამაგრე. ვასწავლი დამნაშავეებს შენს გზებს და ცოდვილნი დაბრუნდებიან შენთან. მიხსენ სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ჩემი ხსნისა და ჩემი ენა ხოტბას შეასხამს შენს სიმართლეს. უფალო, გახსენი ჩემი ბაგენი და ჩემი პირი იტყვის შენს ქებას. რადგან მსხვერპლი არ აქსურს რომ შემოგწირო და ყოვლად დასაწველს არინებებ. შესაწირავი ღმერთისა, სული მოდრეკილი. მოდრეკილისა და მორჩილის გული არ დაამცირო ღმერთო. კეთილი უყავ შენი სურვილით სიონს, ააშენე გალავნები იერუსალიმისა. მაშინ ისურვებს სიმართლის შესაწირავებს, აღსავლენსა და მთლად დასაწველს, მაშინ აიტანენ შენს სამსხვერპლოზე ზვარაკებს.